ცალსახად საეჭოა ის გარემოება, რა გარემოებაშიც გაათავისუფლეს ეს ადამიანები. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ძალიან ბევრი წელია თამარიც და მარინაც მუშაობენ თვითმართველობაში ეს ადამიანები და ორივეს გათავისუფლება მოჰყვა ლევანი თათაშვილის გააქტიურებას პოლიტიკაში. არც ერთი მათგანის შემთხვევაში არ არის მითითებული და დასაბუთებული ბრძანებებში რა არის გათავისუფლების მიზეზი. თამარის შემთხვევაში წერია ის, რომ საკრებულოს თავმჯდომარეს აქვს უფლება დანიშნოს გათავისუფლოს უფროს, რა საკრებულოს თავმჯდომარე რო ნიშნავს გათავისუფლებს აპარატის უფროს. ეს და მარინეს შემთხვევაში, ანუ ქალბატონი მარინეს შემთხვევაში არის მითითებული შრომის კოდექსის ის მუხლი, თუ რა შეიძლება გახდეს გათავისუფლების საფუძვლები, მაგრამ აქ ძალიან ბევრი პუნქტია მითითებული და რომელს გულისხმობენ გაურკვეველი აქედან გამომდინარე გადაჭირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასაბუთება არც ერთ ბრძანებაში არ არის მითითებული და იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი მოხდა მას შემდეგ, რაც ლევანი თათაშვილი გამოჩნდა, ესე ვთქვათ, პოლიტიკაში იმას მოხდა და როგორც დღეს უკვე ქალბატონი მარინა აბულაძე საუბრობდა, ისინი დაიბარა გუბერნატორმა, მოსთხოვა სამსახურიდან წასვლა, მათ არ დაწერეს განცხადებები და უკვე გუშინ უნახეთ ხო ბრძანებები მათი გათავისუფლების შესახებ, აქ უკვე ჩნდება დასაბუთებული ვარაუდი, შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანები არიან რეალურად გათავისუფლებულები პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი რჩება აი ამ პროცესების შემდეგ და ამ კითხვის ნიშნებზე ხელისუფლება ავალდებული პასუხი გასცეს. ახლა ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ ამ ეტაპზე ჩემ ეჭვებზე და ჩემ შეხედულებებზე, რამდენიც ვიცი ეს ადამიანები აპირებენ გასაჩივრებას ამ განთავისუფლების გუშინ ადგილობრივი მედიიდან მოვისმინე, რა ძალიან კარგია, ვფიქრობ და ალბათ სასამართლოზე უნდა გაეცეს ყველა კითხვას პასუხი, რომელიც გაჩნდა, კითხვა საკმაოდ ბევრია. Ну, в принципе, ვფიქრობ, რომ თუ ეს გარკვეულწილად ეხება ამ ადამიანების ოჯახის წევრის პოლიტიკურ საქმიანობას, ამას შესაბამისი რეაქცია და შეფასება უნდა მოყვეს აუცილებლად ცენტრალური საარჩევნო კომისიისგან, სადამკვირვებლო მისიებისგან და თვითონ სახელმწიფოსგანაც და ეს ალბათ უახლოეს პერიოდებში უნდა გაირკვეს. დანარჩენი, რა ვიცი, ჩვენი ორგანიზაცია აბსოლუტურად მზად არის დახმარება აღმოუჩინოს არა მარტო ამ ადამიანებს, არამედ ნებისმიერ სხვას, რომელიც ჩათვლის, რომ უკანონოდ იქნა განთავისუფლებული სამსახურიდან. ზოგადად ხშირად არის ხოლმე არჩევნების წინ ყოველთვის ეს არ ეხება მარტო ამ ხელისუფლებას, რაც კი თავი მახსოვს 90-იან წლებიდან მოყოლებული. ყოველთვის არის ხოლმე საუბარი რაღაცა თანხებთან დაკავშირებით, შეწირვებზე არის ხოლმე საუბარი, რაღაცა სხვადასხვა ტიპის ეწოლებზე. სამწუხაროდ, არ ვიცი, სამწუხაროდ ხდება ხოლმე ისე, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ხელისუფლება იცვლება და ნუ ორი პრეცედენტის მომსწრეები ვართ ჩვენ ასეთის, როდესაც შემდეგ მიდის ხოლმე ადამიანებისგან ლაპარაკი გარკვეული მტკიცებულებების წარმოდგენა და ესე შემდეგ. ცუდია ეს ყველაფერი იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ყველაფერი ჩადგეს რაღაცა თავის რიგში და დაექვემდებარეს კანონს. ალბათ თუ ვინმეზე ხდება მსგავსი სახის იძულება და ზეწოლა, ეხლავე უნდა ამოიღოს ხმა და ეხლავე გააკეთოს მსგავსი განცხადება და ერთხელ და სამუდამოდ ეს ყველაფერი ჩადგეს რაღაცა კანონმდებლობის ჩარჩოებში. ჩემთვის ძალიან არასასიამოვნო იყო, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეები არიან და ადამიანის უფლებები ნებისმიერ შემთხვევაში ირღვევა, ვისი მხარდამჭერის არ უნდა იყოს და ეს ჭიმი მოგონილი არ არის, ეს ასეა, ეს სტანდარტია მთელ მსოფლიოში. მე მეორე მინდა ძალიან მოკლედ თქვა, რომ ვინც როგორ განახორციელა ეს, მე მგონია, რომ იმას არ უნდოდა ეს რომ გაეკეთებინა და ყველაზე ძალიან ის ადამიანები მეწოდებიან, რომლებიც ამ დავალებებს ასრულებენ. თორემ და ეს უნდა დამთავრდეს ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ამასთვის ვიბრძოლეთ 2012-ში, რომ რაღაცა უნდა შეცვლილიყო, არ ყოფილიყო არჩევნების დროს ეწოლები და ეს რაც ადამიანებმა მოიპოვეს, უნდა დარჩეს მოპოვება და ეს არის თორემ თავისთავად ცხადია.
თუ ეს ქალბატონები იბრძოლებენ სამართლებრივად შეიძლება გაიმარჯვონ კიდეც და ეჭვიც არ მეპარება ამაში, მაგრამ არის ამას რძენი ჩემთვის ის სიტუაცია, რომელიც ერთმა და ორმა და სამმა პოლიტიკოსმა შექმნა ქვეყანაში. ეს არის ძალიან ცუდი, მაგრამ ფაქტი მოხდება. მომხდარა კიდეც და არაერთი ფაქტი ვიცით ჩვენ წარსულში. მაგრამ ყველაზე ცუდი ეს არის, რომ შეიძლება ძალიან კარგი ადამიანები ასრულებენ ამ დავალებას და სულაც არ უნდოდათ, რომ შეესრულებინათ. ჩაერთობიან უფლებადამცველი არასამთავრობო ორგანიზაციები და საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები, შესაძლებელია, რომ უფრო ნაკლები ფაქტები იყოს, მაგრამ ვერ გეტყვით ამ პროგნოზი რა იქნება, იმიტომ რომ ძალიან მძიმე არჩევნები გველოდება.